ყვავილები ბავშვობიდანვე მიყვარდა. საერთოდ მიყვარდა ყვავილებზე ზრუნვა. Ალბათ ეს იმისი ბრალიც იყო, რომ დედამ შემაყვარა. Დედას უყვარდა ძალიან ყვავილები. Დედა ძალიან ძიმეთ მყავდა. Ჩავარდნილი იყო ლოგინად, მაგრამ ზოგჯერ იყო ხოლმე, რომ ისე იმდენად უყვარდა ყვავილები, რომ ხშირად მთხოვდა ხოლმე, რომ ყვავილებთან მიმეყვანა და ყვავილებს მოფერებოდა. Ყვავილს, ყველა ყვავილს თავისი ენა აქვს. Სამწუხაროდ დედა გარდაიცვალა, მაგრამ ყვავილების სიყვარული მაინც ვერ მივატოვე, თუნდაც დედის ხათრით. Თავიდან ძალიან მცირე რაოდენობის მქონდა. Რამდენიმე მითხრან, რომ რატომ არ ყიდი, რატომ არ ყიდი და რაღაცნაირად ყვავილს ვერ ვიმეტებდი გასაყიდად. Ხუთი წელია რაც ყვავილებს უვლი. Da, am dros გამოცხადდა კონკურსიც, აწარმოე საქართველოში. Ну, რომ გითხრათ, რომ ახლა დიდი იმედი მქონდა, ისა მონაწილეობა კი მივიღე, მაგრამ იმედი არ მქონდა გამარჯვების. Ну, რა ვიცი. Ყველა ყვავილის წარმომავლობის ისტორიას ვსწავლობდი. Საიდან იყო მისი ფესვები? თავისთავად ახლა ისტორიკოსი კი ვარ სპეციალობით და ძირითადი სპეციალობა ჩემი ისტორიკოსობა, მაგრამ ყვავილის სიყვარულმა უკვე ყვავილის ისტორიაც კი დამაინტერესა. Იცით, სხვადასხვა ქვეყნებში წარმომავლობა, მათი დაბადება, როგორ იხეირებდა ჩემთან თუნდაც აი ამ ჩემი სოფლის ნიადაგში, როგორ ესა და გამოვიდა, რომ აი აქ თითქმის ძირითადად ჰოლანდიური ჯიშის ყვავილები მაქვს, მაგრამ ძალიან კარგად შეეგუა აი ამ გარემოს და ეს ერთგვარი დაკვირვებაც იყო, იცით, რომ რა ფორმით ზოგი არის, წყალმცენარე არის და ვერ ხარობს, ისა ზოგს ნესტი უყვარს ზედმეტაც ის, მაგრამ მე აქ ისეთი ყვავილები შევაგროვე, რომელიც ყველა აი ეს კარგად აიტანდა ამ კლიმატს და თუნდაც ჩემი სოფლის კლიმატს. Გამოვიდა, რომ გავიმარჯვე და მივიღე მონაწილეობა ისეთი, რომ მთელ რეგიონში მარტო ჩემი პროექტი იყო, ყვავილების პროექტი. Მაქვს 45 სახეობა ფერისა და ჯიშის მიხედვით, ძირითადად ყველა ჰოლანდიურია. ტიტა მაქვს 20 სახეობის, მაქვს ლილიები, ასტრომერიები, 20 ფერი.